სცენაზე გასაცვლელად კიდევ ერთი უნიკალური მონაწილე ემზადება. როლანდ სოსო ციმინტია, პოლიგლოტი სამეგრელოდან. ახლა ვარ 67 წლის სოსო როლანდი ციმინტია. Jingle bell, jingle bell, jingle all the way. Oh, what fun it is to ride in a one horse open sleigh. 7 წლის განმავლობაში შევძელი 10 ენაზე ლექსების წერა, 10 ენაზე ვისწავლე. ლაპარაკი 10 ენაზე ვისწავლე. ზოგი კარგად 10 ენაზე ვісწავლე, ზოგი ცუდად, მაგრამ მაინც ვისწავლე. Лазурные ясные горы красоту свою сохраняют. ბატონ სოსო, თქვენ ლექსებს წაიკითხოთ ბევრ ენაზე, ხო? საკუთარს. ძალიან კარგი, მაშინ გთხოვთ სცენაზე. სად წავიდე? აი წითელ ქროსთან. I believe later everything will be okay. გამარჯობათ. გაგვიცანით? წალენჯიხის რაიონი. დიახ. ინგურჰესიდან წარმომადგენელი. წალენჯიხა district, ინგური electric power station. სახელი და გვარი ბატონო. სახელი და გვარი თქვენი. დაგავიწყდა. როლანდი, მაგრამ სოსოს მეძახიან და. რა უცნაურია. ბატონ როლანდ, რა შეგვისრულებთ? ანუ რაზე გამობრძანდით? არც ისე ბევრი, მაგრამ 10 ენაზე ლექსების წერა და გამოთქმა და ნაწარმოებები იქნება დღეს. 10 ენაზე? დიახ. პოლიგლოტი ბრძანდებით, ესე იგი, ბატონო ნუ როგორ შეიძლება ახლა დამარქვათ, მე პირადად სოფიკო და გეგა და ივანე მარჯვენა ხელში თოხი მიკავია, მარცხენაში წიგნი. მაქვს ყანა ინგურის ხეობაში, მყავს ძროხები, ხუთი მყავდა, ერთი მომპარეს, ერთი დავკალი, სამი დამრჩა. ყანის ინტელიგენტი ვარ მე, არა ასფალტის. რა ენაზე წერთ? 10 ენა იცით 10-ვე? ახლა ვისწავლე ეს ენები, ზოგი კარგად, ზოგი ცუდად, მაგრამ მაინც ვისწავლე. მთავარია ისწავლო. ინგლისური იცით? ბრიტანულად გაიცინო. Down dictator. Okay. მე გარ მიგულისხმია ბატონო სოსო. პოლიტიკას თავი დავანებოთ. ჯობია ნომერზე გადავიდეთ რა, გადავიდეთ, კი ბატონო. პოლიტიკა არ გვინდა. არ გვინდა. აა, როგორ არ გვინდა ახლა, გვინდა. აი რა არ არის. ორატორია ეს კაცი და ჯერ ვერ გაუგია, გაიგე, ორატორია. უთხოვთ მომისმენთ. დიახ. Dashing through the snow in a one horse open sleigh. Over fields we go laughing all the way. The bells on bobtail ring makes the spirit bright. Oh, what fun it is to ride and ring singing song tonight. What is he saying? What is this ბოჯიალი? What does he mean? Congratulazione felicitazione. Come di presentazione, come di informazione, l'auguro successo sono quando vediamo siamo scrittori. პრეზენტაციონე, come პრეზენტაციონე. რა ხდება? კუბაშია გადატრიალება? Есть два брата здесь у нас. Оба как близнецы. Один старший, другой младший, оба резко исходящий Тбилиси. Веками стоящий, Das ist meine წამედი აბა დიდი მიკროფონი სად დავტოვო? ბოლო ვერ გავიგე, დანარჩენი გასაგები იყო. ძალიან ნიჭიერი ადამიანი ხართ, ძალიან სასიამოვნო კაცი ხართ. მე უბრალოდ არ ვიცი როგორ უნდა შეგაფასოთ. თქვენ ნიჭს ვაფასებ, უბრალოდ ეს არის სხვა ტიპის გადაცემა, სხვა ტიპის შოუ. აქ გვჭირდება უფრო ადამიანები, რომლებიც ქმნიან რაღაცა ცეკვა, სიმღერა. ახლა მე სიმღერითაც გამოვდივარ საერთოდ. გინდათ ვიმღერო? ა? მოიცა, ეგ სხვა დრო, სხვა დრო. კი იცი რა, ანუ მე შეგეწინააღმდეგები და ვიტყოდი რომ 60 წლის ადამიანს რომ იმის უნარი აქვს რომ მარჯვენა ხელში თოხი ეჭიროს და აქეთ მეორე ხელში წიგნი სხვადასხვა ენაზე იკითხოს და ესეთი განათლება მიიღოს, ეს არის ძალიან დიდი ნიჭი და ძალიან დასაფასებელი ამ ასაკში. მე დავეთანხმები ვანოს იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბატონი როლანდი მართლა სამაგალითოა, აქ არის უფრო სხვა შოუზე ლაპარაკი. მე მაინც თქვენს ნიჭს ძალიან დიდ პატივს ვცემ, პირადად თქვენ გეუბნებით კი. მე მაინც თავს შევიკავებ და ვიტყვი არა. მე სამწუხაროდ ვთქვი, რომ ვანოს ვემხრობი თქო და მეც არა უნდა ვთქვა. მე თუ ეს შევძელი, რა ვიცი ახლა. ძალიან დიდი მადლობა. მე სათხოვარი არა ვარ, მაგრამ მაინც უკმაყოფილო. არ დაგწყდეთ გული. კარგად ბრძანდებით. აბა, აგემშვიდობებით, ჩვენ გაგვიხარდა თქვენი გაცნობა. ოკეი. Everything okay. Goodbye. ბატონი როლანდი ვერ გადავიდა, თუმცა საქმე ასე მარტივად არ დასრულებულა. ერთის გამაგები ვანო, რომელ ენებზე ლაპარაკობს? მითხარით ახლა. არ ვიცი. ა? არ ვიცი. რომელ ენებზე ლაპარაკობს ვანო? ეს იმას ვერ დამალავ. გაიგე, ვინ რა იცი, შენ ჩემზე უკეთესად იცი, მე რა ვიცი. განათლებას როგორ პასუხობენ ესენი? ეს იცით, დანაშაულია. როგორ პასუხობენ ჩვენი ახალი თაობის აღზრდის საქმეს? საბოლოო ჯამში პოლიგლოტი მამა პაპური გინებით დაგვემშვიდობა. მე.